ჩინეთის ქსინგტონგსეას რეგიონში რუსეთის ფედერაციისა და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის თავდაცვის მინისტრები ორი სახელმწიფოს არმიების ერთობლივი სამხედრო მანევრების დასკვნით ნაწილს დაესწრნენ. სამხედრო მანევრებში მონაწილეობას იღებდნენ როგორც სახმელეთო, ასევე საჰაერო სამხედრო შენაერთები. რუსეთის ფედერაციის თავდაცვის მინისტრის სერგეი შოიგუს თქმით, ორი სახელმწიფოს მიერ ერთობლივი სამხედრო მანევრების ჩატარება რეგულარული ხასიათის მოვლენაა. რუსეთის ფედერაციისა და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის არმიების ერთობლივი წრწნები უკვე რეგულარულად ტარდება. ჩვენმა სახელმწიფოებმა ჩვენს შეიარაღებულ ძალებს შორის ურთიერთთავსებადობის მაღალ ხარისხს მიაღწიეს. მომავალი საერთო საქმიანობის თვალსაზრისით ეს მეტად მნიშვნელოვანია. ჩინეთის სახალხო რესპუბლიკა და რუსეთის ფედერაცია მოკავშირე სახელმწიფოები არ არიან, მაგრამ ორი სახელმწიფოს არმიები სამხედრო დაგეგმარების მიმართულებით აქტიურად თანამშრომლობენ. როგორც პეკინში, ასევე მოსკოვში სამხედრო და საგარეო პოლიტიკური თვალსაზრისით ვაშინგტონის ზეწოლისათვის წინააღმდეგობის ერთობლივად გაწევის აუცილებლობაზე საუბრობენ.